კახეთის რეგიონში გრძელდება შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის ინიციატივით საინფორმაციო კამპანია. დისკუსიები გაიმართა ეთნიკური უმცირესობებით მჭიდროდ დასახლებულ სოფლებში. თეა ახვლედიანმა მოსახლეობას კამპანიის უმთავრესი მიზნები და ადგილობრივებისთვის შექმნილი შესაძლებლობები გააცნო. ისაუბრეს სამოქალაქო ინტეგრაციის პოლიტიკის ფარგლებში მიღწეულ პროგრესზე და სამომავლო გეგმებზე. გრძელდება კახეთის რეგიონში ჩვენი საინფორმაციო კამპანია, რომლის ფარგლებში ადგილობრივ მოსახლეობასთან შეხვედრა საგარეჯოს მუნიციპალიტეტშიც საქმიან და მეტად თბილ ატმოსფეროში გაიმართა. ჩვენი აზერბაიჯანელი მოქალაქეების მხრიდან გამოვლინდა მაღალი ინტერესი შეხვედრაზე განხილულ ყველა აქტუალურ თემატურ საკითხთან დაკავშირებით. ასევე აღინიშნა ის ძალისხმევა, რასაც ჩვენ ერთიანი სამთავრობო მიდგომით ვახორციელებთ სწორედ იმისთვის, რომ თითოეულ მოქალაქეს განვაშალოთ ეთნიკური კუთვნილებისა, ჰქონდეს თანაბარი და შეუფერხებელი წვდომა სახელმწიფოს მხრიდან მათთვის გახსნილ მხარდამჭერ შესაძლებლობებზე. კახეთის რეგიონში გრძელდება მრავალკომპონენტიანი საინფორმაციო კამპანია. დღეს ჩვენ შევხვდით საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ ლამპაროს მოსახლეობას, სადაც მოსახლეობისგან უშუალოდ პირისპირ მოვისმინეთ ის საჭიროებები და გამოწვევები, რაც ჩვენ შემდგომ დაგვეხმარება დაგეგმილ და განსახორციელებელ პროექტებში.